პროტესტის ფონზე მიმდინარეობდა ცნობილი რუსი მუსიკოსის იური ბაშმეტის კონცერტი კონსერვატორიაში დარბაზის წინ. შეკრებილები აპროტესტებდნენ იმ მუსიკოსის სტუმრობას, რომელიც რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ კონცერტებს ცხინვალსა და სოხუმში მართავდა. პუტინის სპეციალური წარმომადგენელი თბილისში ნიჭიერთა აწრედის აღსარდელების დასახმარებლად არის ჩამოსული. შესანიშნავი საღამო გამოვიდა. ორკესტრი არაჩვეულებრივია. მე ვაპირებ მათ ხშირად შევხვდე. კონცერტის მსვლელობისას დარბაზში გარკვეული ხმაური შემოდიოდა. ამ ფაქტმა მის მიმდინარეობას ხელით შეუშალა. არ ვიცი ვინ ხმაურობდა, აქ წლები არ ყოფილვარ. ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩამოვედი ახალგაზრდა შემსრულებელთა სკოლის ხარდასაჭერად. არასდროს ყოფილვარ ომის ხარდამჭერი, მათ შენეთ რაიმე დოკუმენტი ან სტატია, სადაც მე მსგავსი პოზიცია მაქვს. თავდაპირველად ითქვა, რომ საქართველოს დაიწყო ომი. შემდეგ თქვეს სხვაგვარად. მე მუსიკოსი ვარ და ჩემი საქმე დააკვრა. მე ომის წინააღმდეგი ვარ. თვლი რომ კავკასია უნდა იყოს თავისუფალი და მშვიდი. ის არის დამნაშავე, რადგანაც იმან უკვე გადაკვეთა საზღვარი საქართველოს ადმინისტრაციის გარშე. ამიტომ ჩვენ მოვითხოვთ, რომ იმოქმედოს ირაკლი ღარიბაშვილმა და დამნაშავე ადამიანი დასვა.